მოგესალმებით, არის Sleeping Dog-ი. და თქვენ გადავწყვიტეთ რომ გავხარიყავით გეიმერები და თქვენ როგორც მოგეწონებათ გადავიღებთ ერთ-ერთ თამაშ საუკეთესო თამაშ Sleeping Dogs რომელიც არის GTA 5-ის ანარეკლი. Sleeping Dog-ი ასევე იყო ძალიან კარგი თამაში და ახლა რა თქმა უნდა კარგი აქვს განვითარებული ჩხუბი თან ძალიან მისიები და მოდით ახლა ვნახოთ რა ეს თამაში. ჩემ მეგობარი იდიოტი ლუკა გადაიღებს ვიდეოს, მე კი როგორც შემიძლია კამერას ისე დავიჭი. დიახ, და მე ვთამაშობ, მე ვარ ლუკა. ეს არის ლუკა კაბანა და ჩემი მეგობარი. ალბათ ხსმენიათ ირაკლი გეიმერზე, რომელიც არის ძალიან კარგი გეიმერი, ალბათ ყველა უყურებს მაგის ვიდეოებს, თამაშობ GTA 5. ის ჩემი ძალიან კარგი მეგობარია Facebook-ზე, ყავს Skype-ზე და როდესაც GTA Online-ს ვიყიდი, მალე დავიწყებ მასთან ერთად თამაშს. იმედია ჩემი ვიდეოები მოგეწონებათ და დაწერეთ კომენტარებში რა თამაშები გინდათ PS-ზე, GTA, ნებისმიერ თამაშს გადმოუწერთ. ჩემი კომპიუტერი ამას ძალუძს.